მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენთვის გაიშლება მისტიური ტარო ასე თემაზე. როგორ ხედავთ თქვენ სამყაროსგან გამოწვევები, წყალქვეშა დინებები, რაც უნდა იცოდეთ და არ იცით, და აგრეთვე თქვენი სურვილები. თქვენი სურვილები, რომელიც არის თქვენი და რისი მომტანია ეს სურვილები თქვენთვის, ხო? ამასაც ხო აქვს მნიშვნელობა, გაქვთ სურვილი? მაგრამ აი რას მოგიტანთ ეს რომ იცოდეთ წინასწარ, მაშინ ხომ აღარ მოისურვებთ იმ რაღაცას, ხო ესია? აბა ვნახოთ ერთი თქვენი სურვილები როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში, რამდენად არის თქვენთვის ბედნიერების მომტანი თქვენი სურვილები. სურვილი, რომელიც არის დაკავშირებული მზესთან, კი ბატონო, თქვენი სურვილი გაგაბედნიერებთ თქვენ, ეს არის მე-19 არგანი ბედნიერების სიმშვიდის გამარჯვების მომტანი. და აგრეთვე იმხელა ბედნიერება, რომ შეიძლება წყალქვეშა დინებებიც უფრო სწორად რა ქვია იმას, მიძინებული ეშმაკიც კი გააღვიძოთ. უფრო სწორად გაიღვიძოს, იმიტომ როცა ბედნიერი ადამიანი ხო, იქვე არის ჩასაფრებული, ну რაღაცა წყალქვეშა დინებებიც ხო ხვდებით. ამასთან უნდა იყოთ ფრთხილად. აი ნახეთ, თქვენ ჩახართ ბედნიერი, მაგრამ დიმეგობრდებათ პატარა ეშმაკი. რომ ჭკვიანურად უნდა გაატაროთ ეს გზა, ჭკვიანურად უნდა გაიაროთ ეს გზა, მშვიდობიანად უნდა გაიაროთ ეს გზა, ისე რომ შეგერგოთ, ხო გესმით? ნახოთ აბა როგორ გაივლით ამ გზას, მშვიდობიანად, ძალიან, ძალიან მშვიდობიანად გაივლით ამ გზას. შეიძლება მოხდეს დაოჯახება, ბედნიერება, დაწყილება და ასე შემდეგ. 10-იანის თასები ამოვიდა. აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ ახალი პერიოდი, ახალი ციკლი, ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში. მინდა ახლა ვნახოთ წყალქვეშა დინებები, რომელიც უნდა გაითვალისწინოთ საერთოდ უახლოეს 30 დღეში. ანუ უახლოეს დღეში. 30 დღე. ნახოთ როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში. 30 დღე. 30 დღეში თქვენ გეკნებათ ისეთი დაფიქრების რაღაცა მომენტები, რომ შეიძლება რაღაცას ვერაკეთებდეთ ისე, როგორც თქვენ გინდათ. გეკნებათ შიში და ფიქრი, რომ კარგავთ სიყვარულს. ხვდებით? და ეს არის ძალიან ცრუ განგაში. მინდა გითხრათ, ძალიან ცრუ განგაშია. ხო, ნამდვილად. 6-7-იანის კვერთხები ამოვიდა, პრობლემების დაძლევა. პრობლემებს დააძლევთ თქვენ, რაც შეეხება პირად ურთიერთობაში. Ну, რაღაცა პრობლემები არსებობს, ამ პრობლემების დაძლევა კონკრეტულ პიროვნებასთან. თქვენ ჩანხართ როგორც იმპერატორი ქალი, ძალიან ძლიერი, უძლეველი ფაქტიურად. აბა თქვენგან რანაირად შეიძლება ასე ადვილად წავიდეს მამაკაცი? არც ვერც წავა. ვერც წავა. ნახოთ ერთი თქვენი ან კონკრეტული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ნახოთ 4-იანის თასები, კონკრეტული პიროვნება დარჩია თქვენთან მიმართებაში. შეიძლება თქვათ, რომ როგორი უშნო კარტია, მაგრამ იცით რამდენი სიმბოლოებია ამ კარტში? ძალიან ბევრი სიმბოლოები და ძალიან ინფორმატიული კარტია. ხო, კონკრეტული პიროვნება, ანუ თქვენი პარტნიორი არის ფიქრიანი, დარდიანი და ფიქრობს, რომ აი მე არაფერი არ გამომივა ამ ადამიანთან და მორჩა. მორჩა ჩემგან გავა. ან ფარველი ანგელოზიც კი მოწყენილია თქვენი, მაგრამ ის გეუბნებათ, რომ ძალიან ბევრს დარდობ. ნუ ნერვიულობ ამასთან დაკავშირებით, ვინაიდან არ გაქვს ანერვიულო შენ, ფარველი ანგელოზი გეუბნებათ. რვიანის ხმლები ჩანს. რვიანის ხმლები, ეს არის სიტუაცია, არა, უფრო სწორად ნახეთ, აი ცოტა სხვანაირად ყოფილა. სხვაგან რომ რვიანის ხმლები არის გამოვალი მდგომარეობა, აქ ყოფილა სამართლიანობა. სამართლიანობის არკანი ამოვიდა. 50-50, თითქოს კანონმდებლობა კი არა, და რაღაც სამართლიანობა მოითხოვს, რომ აბა როგორ იყოს თქვენი დაფარული ინფორმაცია. პარტნიორი, რომელიც ცოტა გაბოსხული ჩანს თქვენთან მიმართებაში, მაგრამ ეს ბევრს არაფერს ანიშნავს, იმიტომ რომ თქვენი ნაბიჯები, აი თქვენი ნაბიჯები ამ სიტუაციას განმუხტავს. განმუხტავს და ეს პიროვნება გადმოდგავს თქვენკენ ნაბიჯებს. ჩემო კარგო, აქ ჩანხართ აი ასე. თქვენი შეხვედრა, თქვენი სიყვარული ჩანს. ჩემო კარგებო. მოდით ახლა შევეკითხოთ აბა ამ ჩვენს მისტიურ ტაროს. როგორ ხედავთ კარიერაში? ნახოთ კარიერაში როგორ ხედავთ. როგორ ხედავთ კარიერაში, ფინანსურად? ნახოთ
კარიერა ფინანსურად, რვიანის თასები. რვიანის თასები კონკრეტული პიროვნება ვიღაც, ვინც გიშლით ხელს ფინანსურად კარიერაში, ის გადის თქვენი ცხოვრებიდან. ანუ პრობლემა გტოვებთ თქვენ, პრობლემა, რომელიც უშლის ხელს, რომ თქვენთან შემოვიდეს ფინანსები. აი ეს პრობლემა გადის თქვენგან, წარსულში გადადის. თქვენ გჭირდებათ ძალიან მონეტები დღეს. შეიძლება ითქვას, რომ მთავარი საფიქრალი არის ეს თქვენთვის. აი ნახეთ და მოდის კიდევაც თქვენი ფიქრები, თქვენი სურვილი ესმის სამყაროს და იმ დროს გამოგიგზავნით დახმარებას, როცა ეს თქვენთვის ძალიან აუცილებელი იქნება. მოიჩქარეს ფაქტიურად ეს ბედნიერება თქვენკენ. ვნახოთ ორ თვეში როგორ ხედავთ თქვენ ამ ბედნიერებაში. ორ თვეში აქ ამოვიდა კვერთხების რაინდი. Ну, кверхების რაინდი ეს არის ცეცხლოვანი ადამიანი, ძალიან ცეცხლოვანი ენერგიების, რომელიც არის ბევრი რამის მქნელი, გესმით? აი, რო იტყვის ამას, გავაკეთებ, გააკეთებს. აბა ვნახოთ, რატო ამოვიდა ეს ადამიანი ფინანსებთან დაკავშირებით. აჰა. ფინანსებთან დაკავშირებით ეს ადამიანი თქვენ გეხმარებათ და მოაქვს მონეტები. მოაქვს მონეტები. თქვენ ხართ ამ მოლოდინის რეჟიმში და კი ბატონო, ეს გეხმარებათ ეს პიროვნება, რომ თქვენ გაძლიერდეთ აი ამ მონეტებით. აქ ამოვიდა კიდევ ზომიერება. ზომიერება ეს არის ისეთი კარტი, რომელიც მიანიშნებს რაზე იცით? პრობლემების გადალახვაზე, რომელსაც ორივე ერთად აკეთებთ, გესმით, თქვენ და თქვენი პარტნიორი. ორივე ცდილობთ, რომ ერთად იმუშაოთ აი ამ პრობლემების გადალახვაზე. ეს ერთი მნიშვნელობა. მეორე მნიშვნელობა, პიროვნება, ვიზედაც ვსაუბრობთ, ანუ თქვენი პარტნიორი არის დამოკიდებული სასმელზე, ან მოსაწევზე, ან ასე. მოკლედ, რაღაცა ნივთიერებაზე, არის ემოციური და კიდევ არის ამის განმარტება. რა ხდება, ვერ გავიგე რა. არის კიდევ ერთი მნიშვნელობა, როცა ნელა მიმდინარეობს რაღაცა პროცესები. ნელა. სტაგნაციურად, მაგრამ ნელა, მაგრამ მაინც ვითარდება. რისი მიღწევათ თქვენ გინდათ, თქვენ და მას, თქვენ და თქვენს პარტნიორს. მე-13 არკანი ამოვიდა. რაღაცა მთავრდება თქვენ შორის, განახლების პერიოდია. განახლებას განიცდის თქვენი ურთიერთობა და რამშვენიერი არკანია. დადგება საკითხი, როცა უკვე უნდა ითქვას თამამად, თქვენ გინდათ თუ არა ერთად ყოფნა. აქ ამოვიდა კვერთხების პაჟი, რომელსაც სურს, რომ იყოს თქვენთან ერთად. სურს, მაგრამ ეს არის მხოლოდ სურვილი. ქმედით უნარიანი ნაბიჯები მაინც არ ჩანს. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. ამოვიდა შვიდიანის თასები. თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნებები ჩანს, რომ ბოლოს გაირკვეს ამ ურთიერთობაში რამე. ანუ ვსაუბრობთ რაზე, ნახეთ, ბევრ რამეზე ვსაუბრობთ ჩვენ. ურთიერთობაზე ვსაუბრობთ, კარიერაზე ვსაუბრობთ. თქვენი ურთიერთობა, მოკლედ, ხილავთ თქვენს ურთიერთობას. როგორ ხედავს დარო თქვენს ურთიერთობას? წლის ბოლომდე ერთად იქნებით თუ არა? რამდენად ჩანს თქვენი ერთად ყოფნა? რამდენად ჩანს თქვენი ურთიერთობა წლის ბოლოს? ანი ერთად ყოფნა ნახოთ. ნახოთ, შევხედოთ. თქვენ ჩახართ ძალიან ძლიერი ქალი იცით. თქვენგან ადვილად ვერ გავა ადამიანი და ვერც გაგიბედავთ პარტნიორი, რომ მოტყუებას ვერც გაგიბედავთ, იცით, რაღაცნაირად. აი თვალებში შემოხედვაც კი ერიდება მერე თქვენი, რომ გაწყენინებთ, მერე ერიდება თქვენთან. შერიგება, მოსვლა, მობოდიშება თუნდაც. მე-11 არგანი. და ნახოთ აბა. ეს არის ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით არის. ფინანსური მდგომარეობა ცოტა არ აქვს, ისე რომ კმაყოფილი იყოს. აი ეს აკავებს. დაოჯახებას კი სჭირდება ფინანსურად ცოტა ისეთი კარგი მდგომარეობა, ხო? რომ მან აიღოს პასუხისმგებლობა, ოჯახის შექმნა, მერე ამ ოჯახის შექმნას მოყვება შვილები, ცოლი და ასე შემდეგ, ხო?
ამიტომ ეს პიროვნება არ არის ისეთი, რომ აი ესე ჰაერზე გთხოვოთ ხელი, ასე ვთქვათ და დაოჯახება. მან იცის, რომ დღეს არ არის მზად, არ არის მტკიცედ ფინანსურად და ამიტომაც თავს იკავებს, ასე რომ ნუ გეწყინებათ, ხო? Ну, кецқинебат. Хо, миси фикреби ჩანს და დარდი. ამოვიდა 4-იანი ხმლები. Миси фикреби, миси დარდი ამ საკითხთან დაკავშირებით. Ра იქნება, როგორ იქნება და ყველაფერი კარგად იქნება. ამოვიდა მზე. თქვენ ბედნიერება და ჩანაფიქრის მიღწევა, თქვენი ერთად ყოფნა. Ану კონკრეტული პიროვნების ჩანაფიქრი ასრულდება, იმიტომ რომ აქ ამოვიდა მზე. ეს არის უმაღლესი არკანი, რომელიც ათბობს ყველაფერს, ყველანაირ ურთიერთობას. ყველანაირ სიტუაციას ალაგებს, ხო, მზის ენერგია. უარყოფით ენერგიებს წვავს და შანთავს. წინა პლანზე მოდის პოზიტივი, სიხარული, ბედნიერება. აი ესეთი არკანი ამოვიდა. და მოდით ბოლოს შევეკითხოთ სამი არკანი თქვენი ბედნიერებისთვის. სამი არკანი თქვენი ბედნიერებისთვის ნახოთ. საუბრობთ ყველაფერზე, როგორ გელოდებათ. რა გელოდებათ? კი ბატონო, ისევ ამოვიდა ზომიერება, ისევ ამოვიდა მერვე არკანი, რომ თქვენ გტოვებთ აი ეს უკმაყოფილება და დარდი, რომელიც ახლა გაქვთ, თქვენგან გადის და ამოდის ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები არის მატერიალური კეთილდღეობა. თქვენი პარტნიორი ელოდება მატერიალურ კეთილდღეობას და იქნება ეს. ან თქვენკენ გამოინათებს ფინანსურად, ან მისკენ. აი ის ელოდება აი ამ ფინანსურ კეთილდღეობას და მეორე ყველაფერი დაალაგდება და ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. აი მოვიდა ესეთი არკანი. ცხრიანის თასები. მოკლედ, დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. განუხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიკი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.